დუკაძე თქვენ ზარზე იმით განათავისუფლეთ და ქართული ოცნების სახე გახდა. მაგალითად, აი კასრების საქმეზე არის ერთი ადამიანი ორგანიზატორი, ბალოიანი, რომელიც გაანთავისუფლეს საერთოდ, იმიტომ რომ სხვებზე მისცა გარკვეული ცრუ ჩვენებები. საერთოდ განათავისუფლეს. რა ხდება? ეს არის წამებასთან ბრძოლა. მერე ციხეებში ადამიანები კვდებიან ყოველ მეორე კვირას. კორტავას საქმეზე. მე კიდე ერთხელ ინფორმაციას სტატისტიკას გულისხმობთ ბატონო აკაკი? დიახ, ციხეებში ადამიანები. რა პერიოდს? დავასრულებ. კი ბატონო, არა, კითხვას ხო უნდა დაგისვათ. ხო და ვასრულებ, და მანდ მივდივარ. კორტავას მკვლელობა, რომელიც მოხდა რამოდენიმე თვის წინ ქუთაისში, რომელშიც ერთობლივად მონაწილეობდა კრიმინალური სამყარო და ციხის ადმინისტრაცია. ციხის ადმინისტრაციის წარმომადგენლები დღეს ყველა ერთად, ვინც ბრალდებული იყო, იმყოფება შეერთებულ შტატებში. იმიტომ რომ პროკურატურამ გააცილა და პოლიციამ გააცილა ისინი საზღვარზე. და თქვენ ეხლა მე მეუბნებით და მე გინდათ დავიჯერო თქვენი გულწრფელობა იმას და თქვენ გული შეგტკივათ უმრავლესობას, ფარცხალაძე, ჰაკი-პაშას, ივანიშვილს გული შეგტკივათ წამება. ამიტომ აქ არის აქ ძალიან ბევრი.